გამარჯობათ. მე ვარ ნიკა შუბარია. ვაგრძელებ საუბარს სასარგებლო წიგნების შესახებ. დღეს გამიხილოთ მაღალეფექტური ადამიანების 7 ჩვევიდან მეოთხე იფიქრე ორივე მხარის გამარჯობაზე. Ამ ჩვევის არსია რომ შევეცადოთ ყველა ურთიერთობაში ორივე მხარე კმაყოფილი გამოვიდეს ამ ურთიერთობის დასრულების შემდეგ. Შენი თავაზიანობა, სიკეთე და პატიოსნება ქმნის ადამიანებთან ნდობას და კარგი კომუნიკაციის საფუძველს. Win-win არის ის საფუძველი, რომელიც ქმნის შესაძლებლობას, რომ მიქონიოთ განმეორებით და მდგრადი ურთიერთობები და ის ასევე ქმნის ჩვენს გრძელვადიან რეპუტაციას. Უნდა გვახსოვდეს, სამყარო დიდია და არის შესაძლებლობებით სავსე. Თუ ჩვენ ასე ვიფიქრებთ, ამ ასეთ ფიქრს ქვია სიუხვის მენტალიტეტი. Თუ ჩვენ ვიფიქრებთ, პატარა სამყარო მაინც ერთი ვაშია და უნდა გავიყოთ ვიღაცას და ასეთი მიდგომა ჩავხტავ ჯიპში, ძალიან ბევრი ენერგია შეიძლება წავიდეს ამ ურთიერთობიდან რაღაცა მაქსიმუმის გამოტანაზე. ამავე დროს, როდესაც სიუხვის მენტალიტეტით ვიხედებით, ხედავთ, რომ ჩვენი ენერგია შეიძლება სულ სხვა რაღაცებზე, ბევრ სხვა მიმართულებით მიმართოთ. კონკრეტულ ურთიერთობაში რაღაცა გონიურულად დავთმოთ და საბოლოო ჯამში ბევრადმეც გამოვიტანთ ამ ურთიერთობებიდან. შენი გამარჯობა არ უნდა იყოს მაინცდამაინც ვიღაცის დამარცხებას, არ უნდა ნიშნავდეს. Რა თქმა უნდა, იმასაც არ გეშო, რომ შენ დამარცხდა და სხვამ გაიმარჯვოს, ან ერთმანეთის ჯიბრით ორივე დამარცხდეთ. საუკეთესო გამოსავალია, რომ ორივე მხარე გაიმარჯვოს, ეს სჭირდება თითოეულ ჩვენგანს და ეს სჭირდება ჩვენ საზოგადოებას. ერთხელ საქართველოდან დაფნის ფოთლის ექსპორტის სრულ კომპანიას ვეხმარებოდი. ვერ მიდიოდა მაინცდამაინც კარგად საქმე, იმიტომ რომ ნდობა იყო დაბალი საწარმოსა და ფოთლის ჩამარებელ გლეხებს შორის. შემდეგ ერთად ვიმოგზაურეთ თურქეთში და ქალაქ იზმირთან გავიცანეთ ერთი საოჯახო საწარმო, რომელიც იყო ძალიან წარმატებული. 20 წელზე მეტი არსებობდნენ და რო ვესაუბრეთ ღმათ, გავიაზრეთ, რომ მათი წარმატების საფუძველი იყო ნდობაზე აწყობილი ურთიერთობის გარშემო მცხოვრებ გლეხებთან. ამ ნდობით გლეხები მუდამ აფართოვდნენ თავის გარდაფართობებს და მეც შემოსავალს იღებდნენ მოსავლის ჩაბარებით და ეს საწარმო ყოფდა უკეთეს დანადგარებს ყიდოდა და უფრო უკეთეს ბაზარებზე გადიოდა. ერთხელ მიანმარში მოგზაურობისას გავიცანი რუსი ბიზნესმენი, რომელთანაც შევედი რაღაც ურთიერთობებში და მომიყვარა წარმოშობით საქართველოდან ყოფილა, ერთ-ერთი სამხრეთ საქართველოს სოფლიდან. Ну, დიდი ხანია გადასახლდა რუსეთში, შემდეგ საზოგადოებრივ მოღვაწეობდა და ერთხელ საქართველოში უმოგზაურია. წინაპრების საფლავები დაუთვალიერებია და იქ ცხოვრები ადამიანისთვის 200 ევრო მიუცია, რომ მომიწესრიგე საფლავებიო. თავისთვის ფიქრობდა, რომ თუ კარგად გამიკეთებს საქმეს, შემდეგ მუდამ გადავხვდით, რომ საფლავები კარგად იყოს მოვლილიო. სამწუხაროდ იმ ადამიანმა არაფერი არ გააკეთა და გაუჩინარდა. ამით ალბათ ფიქრობდა, რომ გავიმარჯვე და შემოსავალი მივიღე არაფრის გაკეთებით, მაგრამ სამწუხაროდ ყველამ დაკარგა. იმ ადამიანმა დაკარგა მუდმივი შემოსავლის წყარო, ან გზელოდენი შემოსავლის წყარო, ეს ბიზნესმენი ძალიან უკმაყოფილო დარჩა და საქართველოსკენ გამოხედვაც აღმოჩნდა და ჩვენი საზოგადოებას დააზარალდა. იმ ადამიანს შეიძლება ბევრი სხვა რამე გაეკეთებინა და კიდევ მოგზაურა და სხვებთვის მოეყოლა საქართველოს შესახებ. ასეთ შემთხვევაში მახსენება ბაბუის ნაჭამმა ტყემამა შვილიშვილის მოჭრა გველიო. ქვეყანა, სადაც სამართლის სისტემა კარგად მუშაობს, ბევრ ინვესტორს იზიდავს და ნენელა და შიდა ინვესტორების და ბიზნესის კმაყოფილია და იწყებს აყვავებას. ირლანდიამ ასეთი მიდგომით რამდენიმე 10 წლეულში სიღარებიდან ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია და მათი ეკონომიკა ერთ-ერთი წარმატებულია დღეს ევროპაში. სამწუხაროდ, ბევრი ქვეყანა არაწესრიგებს სამართლიან თავის სასამართლო სისტემას და ხშირია, რომ ბიზნესმენები დაჩაგრონ ან ადგილობრივ პარტნიორებმა ან სასამართლოებმა და შესაბამისად ის ქვეყნები არ ვითარდებიან, რადგანაც არ არის ნდობა და არ არის ორივე მხარის გამარჯვებაზე ორიენტირებული ფიქრი. ხშირია ასე, რომ თქვა დაჩაგრულმა ბიზნესმა უცებ ყველა ძაფი არ გადაჭრას, პრაგმატულად მოიქცეს, ბრაზი გადაყლაპოს, რაღაც ხანი გააგრძელოს ურთიერთობა, მაგრამ ისინი მეორე ფულს აღარ ჩადებენ, აღარ მოინდომებენ, რომ ბიზნესი გააფართოვონ. ამიტომ ნებისმიერი ფიქრი, რომ მოუგეთო, აგერ ხო გადაყლაპეს ბრაზი და მაინც დარჩენო, არის მცდარი. ასეთი ქვეყნები რჩებიან ღარიბი. უსამართლო შეთანხმებაზე ჯობია, რომ უარი ვთქვათ. ანუ
ორი მხარის გამარჯობა ან არაფერი. ერთხელ ერთ საქმე გავაკეთე და მეორე მხარე პირი მიშალა. რაზეც შეთანხმებული ვიყავით, იმის მოცემაზე უარს აცხადებდა. ძალიან გაუბრაზდი, შემეშინა კიდევაც სულ არ დავკარგო მოლაპარაკების პროცესში ვიყავი, მაგრამ საბედნიეროდ შემნელდი. დავფიქრდი რა ხდებოდა. გავიაზრე რომ არ იყო ცუდი კაცი, მაგრამ მომენტალურმა ემოციამ იძალა, სიხარბემ იძალა იმ წუთიერმა და ცდილობდა უსამართლოდ მოქცეულიყო. დავილაპარაკე მშვიდად, მოუსმინე, აუხსენე რას აკეთებდა. ჭკვიანი კაცია, გაიაზრე რასაც აკეთებდა და ძალიან მალე მომწარალია ის რაც მოგუდმოდა. ამ საუბრების და ანგარიშტორების შემდეგ ორივე რაღაცა ხინჯი დაგვრჩა გულში, მაგრამ რამდენიმე წლის განმავლობაში მიტევებამ და პოზიტიურმა აზროვნებამ და ხანმა მოარჩინა ეს ხინჯები და დღეს გვაქვს ძალიან კარგი პიროვნული და საქმიანი ურთიერთობა. პატივცემული მაყურებლებო, აქ დაგემშვიდობებით, მადლობა რომ უყურებდით ჩემს წიგნის მიმოხილვას, გააგრძელეთ ყურება და იკითხეთ კარგი წიგნები.